დღეს ამ მომენტში მეუბნებო, მე ვარ გიორგი ქართველიშვილი. დღეს გამასივით ზევარ მასულები, იმედი მაქვს არ გაგიკვირდებათ ჩემი აქ დანახვა. მეც ვაპირებ აუცილებლად ბრძოლას, მაგრამ ეს ყველაფერი დაანონსდება, როდის და რამეად იქნება. დღეს მოვიდით ახლა ჩვენ საგულშემატკივროთ. ნოდარ ფერიძეს უნდა უგულშემატკივროთ. ლევან ციკლაური ამზადებს, ზადება ლევან ციკლაურმა გაატარა. ასევე ლევან ციკლაური ჩემი მწვრთნელი არის. მოკლედ დავიწყოთ, შევიხედოთ შიდა სამზარეულოში რა ხდება, ბიჭები როგორ ხურდებიან და ასე შემდეგ. მეგობრებო, დავიწყოთ. Yeah.
მაგრამ მე ნოდოს ბძოლას ან ცოტათი გავამახვილე ყურადღებას რაც ნახე მე 3 რაუნდი მოიგო 3-2-ზე და ვფიქრობდი დამატებას კი მაგრამ რაც იყო იყო აქ ჩვენ ვერაფერს დავთ კაი რაც შეეხება უშუალოდ მას ბძოლას და პიტის ჯიქიასთან დაპირისპირებას ჯიქია კამარი აიღო 100-ა თუ 100-ა ის უკვე გამას ჩემპიონია 60 კილოში მე კი ის კაცი ვარ რომელიც ამ ჩემპიონობას იმსახურებს მე მრავალი გზა მაქვს ავლილი, მრავალი ბრძოლა მაქვს ჩატარებული და პიტბულს უნდა რომ ებრძოლოს ჯიქიას. პიტბული უნდა ებრძოლოს ჯიქიას მას მერე როცა მე მებრძოლები. ჩვენ ვიბრძოლებთ. პირველი შეხედრიდან მას მერე რაც პირველად გამოვჩდი მე გამას ორგანიზაცია გამაში პიტბული მაშინვე გადმოვიდა და დააფიქსირა თავისი აზრი რომ მას სურდა ბრძოლა ჩემთან სულ არ აინტერესებდა მე რა გამოცდილება მქონდა და რა შესაძლებლობები მე მოგცემ მაგის უფლებას რომ შენ გაიზიარო რინგი ჩემთან ერთად მაგრამ ხო მაგრამ მომისმინე მოდი მე პირიქით გეტყვი აქ გამაში მე გაძლევ შენ უფლებას რომ მოდი ეხლა შენ მომისმინე როცა სიტყვას მოგცემ მაშინ გააგრძელე ეხლა მომისმინე მოგცემ შენ რა სიტყვას მოგცემ დამაცადე როცა გელაპარაკები მე დაგით მე შენ სიტყვა და ველოდი რომ შენ გეთქვა ეხლა შენ კეთილი ინებე და დამაცადე საქმეი იგივე ძილობის ამბავია რაზე შეიძლება მიეც შენ მიყვიტავ მაშინ რაზე შეიძლება მიეც რას გავაკეთებ და რას დამაცადე რომ გეთქვი და შემდეგ მე მოგცემ სიტყვას ხო მიკროფონს გადმოგცემ და შენ გააგზავნე შემდეგ ეხლა მომისმინე მე შენთან ბძოლაში ნახე მე შენთან ბძოლაში მე ვთქვი როცა გამას რინგზე გადმოვედი ვდებ ყველაფერს მე უკვე მე-17 წელი მიდის, რაც ბძოლობ, რაც აქტიური სპორტსმენი ვარ. მაგრამ მე ვთქვი რომ წვეთ ბძოლას თუ დამარცხდი შენთან. ფაქტობრივად ვაბანკი შემოვედი, ყველაფერი გავწირე. და რა თქმა უნდა არსებობს ამის ის, მაცადე. შენ არაფერი არ გითქვამს. გარდა იმისა, ან შენ საწორზე არაფერი დაგიდია. ეს არის მაგარი უთანასწორო ბძოლა. ანუ მართვაც აზრისით. მე მინდა მომისმინე. მე მინდა შენ გითხრა, გითხრა ის რაც არავის უთქვამ შენთვის. შენ რო წააგებ ბძოლა, გამოხედი დადე ვიდეო და თქვი ბერიძესთან ბძოლა როცა დათმერობს, იო, იმსახურებდი კამარზე ბძოლას, რადგან ქონდა გამას ბეჭედი. გრამპრის ბეჭედი. რომელიც შენ მოპოვებული გაქ. მოდი, ჩამოდი, შენ ბეჭედს, მე ჩამოდიარ შენ კარიერას. ვიბძოლებ სამართლიანად. მოიგე, მე ვანებებ სპორტავს აგებ მაშინ შენ დაკარგე ყველაფერი. მაგალებას უკაცებ. ბეჭედი გინდო და გეჭხუბა გრამპრი ძმაო, სათიხავი. არ ვიყავი. მაცადე. საქართველოს არ. მაცადე ხა, მე ხო გაცადე ხა შენ მაცადე. სათიხავი. აი ამდენი. მას დაუწიე ღონე. აი ამდენი გამოჩენილი სპორტსმენი. ხა რა მოხვედი ძმა რა, შენ დამი დიდი პატივისცემად. გამომდინარე იქიდან რომ ამდენი ხარია სპორტსმენი ხარ და გენაცვლი გუშ მაგრამ მოდი ხარ ძმა და იყო ორი ბრძოლი რო შეხვდე გამაში ძმაო შეხვდე არ ეჭუბება ძმაო არავინ ბიჭო ეგ არაა ჩემი პრობლემა რა გავაკეთო მე აქამდე მოვედი ძმა მე 11 ბრძოლა ჩავატარე ძმა ქუჩიდან მოსულ არანაირი გამოცდილება მე არ ბიჭო დაგერე მოდილადა 16 წლიანი სტაჟები ბიჭო უდგები ბიჭო უდგები ყველას უდგები ხანდა დაუდგები როცა მაგიდმოვა როცა მაგიდმოვა დაუდგები მე ვერავინ ვერ გადავიცვიდავ დღეს დაუდგები თუ ხარ ბიჭო გაგე როცა მე ჩავი საკიდო
მერე ვიცახი ჩემ რასკას დავალაგე. იქნება ეგერო. დანარჩენი არ მაინტერესებს. ესე იგი თანხმდები. არა დავაკავე. შო. შენი ბეჭედი, ჩემი სტაჟი. მე ვთქვი. მე გეკითხები ხო და კითხვა გიგი გაგი მეორე. არათქო, რა, გითხარი გიგო და ანუ მიზანი, ანუ მიზანი, ესე იგი არა ხარ დაწმებული რომ მოიგე ბძოლა. მე დაწმებული ვარ და შემოვე. მე ბეჭედი მოვიპოვე, ბრატ. ორი ბძოლა ჩავატარე ერთ დღეს და დავამარცხე პროფესიონალი მებძოლები. ეგ არის ჩემი და მე კუთვნის მე. შენ რომ 10 ჯერ მომიგო, მაგას ვერ დაიმსახურე. ამიტომ ბეჭედი დარჩება ჩემთან. ყველამ კარგად დაინახა. როდესაც მე გამოვიწვიე ერთი ვენცე ორი კაცი დარა და ჯიქია მაშინ ეგრევე წავიდა კომენტარები მაშინ რომ რას ამობ შენ ეგეთი რამე არ მომხდარაო კაცო ციკლაურიო რა ერთითხოვს ვაქო დიდი პატივისცემა მაცო მაგრამო ერთი ვენცე ორ კაცს არ უბძოლიაო ხელმე ორად ვიძახი ორი არა მოდი სამ ბძოლას ჩავსავ ეხლა სამ გიმატე სამი ბძოლა ერთი ვენცე თუ გინდა ივენც დავიწყე და ივენც დავარქავრე თლიანი დღე ვიბძოლე კარგით გასაგებია ეს ყველაფერი მადლობა ორგანიზაციას სამისოდ მაგრამ მე მაქვს თხოვნა თხოვნაც და მოთხოვნაც მინდა რომ წინა საქამრე ბძოლის გარეშე დიმას არავინ არ შეხვდეს და წინა საქამრე ბძოლაზე ნებისმიერი შეხვდეს მე. მე ყველას ვირებ. არ აქვს მნიშვნელობა პიტი იქნება, რა ვიცი, სხვა ვინმე არ აქვს არანაირი მნიშვნელობა, მაგრამ ჩემს ანუ ჩემი გზა არ მე არ გამცდეს და პირდაპირ დიმასთან მივიდნენ. ეგ მაგარი ცუდად გამოჩდება ვფიქრობ და თუ სამართალია იყოს სამართალი. დაიმსახურა დიმამ კამარი და ეს კონდეს მას ეს კამარის განამოვა. კარგი, ერთსაც ვიტყვი, რადგან პიტი არ ჩამოდის თავის ნაბიჯს არ დგავს ასე თქვა. მე ხო გავწირე, კი ბატონო, ყველაფერი ხო გადავდო. კაჩისთან ხო დაგო ამანაც. იბძოლოს, იბძოლოს, მოიგოს და მე მებძოლონ ოღონდ. ჩემთან ბძოლაზე არ თქვა ნუარი და თავაზიანად თან თავაზობ, აგერ ჩვენ მაყურებელსაც ვეტყვი, რომ მე არ ვეცდები მის გათიშვას. არ გავთიშავ. ვეცდები რომ არ გაითიშოს, მაგრამ ისეთ ბოქს მოუწყო და ისეთ ცემას რაც არავის არ უნახავს აქ. იმისთანა შოუს დავდგა. რომ მოხდება და всё აღარ შეიძლება დავანებებ თავს რომ შეძლოს ისე. დავაცდი. თუ ეს ბძოლა იქნება თხოვნა, იქ 5 რაუნდიანი 2 რაუნდი მარჯვენა ხელს არ ვურტყავ. მარტო მარცხენა ხელი შეგეკსავები. მოგლეს მეგობრებო, ძალიან ძალიან მაგარი ბრძოლები ჩატარდა. ამდენი ნოკაუტი არც ერთ ივენცზე არ ყოფილა. სასწაული ბრძოლა ჩატარდა. იმედი მაქვს, რომ ძალიან ისიამოვნებთ ამ ბრძოლებით. ლევანის გამოსვლა ძალიან. მოგლეს მეგობრებო, დაგემშვიდობებით, ჩვენი არხი გამოიწერეთ, ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ, კიდევ ძალიან ბევრი ვიდეოები გელოდება წინ.